Ferana mesamet algi sabkhis tsina shedgas koronavirusis dadebitobis machvenebeli gaizarda. Dges COVID-19 kidev 528 adamias daudasturda. Paralelurat gamovlinda akhali shtamis ramdenime ateuli shemtkhveba. Pirbadis momkhmarebelta raudenoba shemtsirda immunizatsiis protsesshi aktivoba ki kulav dabalia. Полу მონაცემებით AstraZeneca-ს ვაქცინა 3843 ადამიანმა გამოიყენა. ჯანდაცვის სამინისტრო საინფორმაციო კამპანიას ააქტიურებს. ეკატერინე ტიკარაძემ AstraZeneca-ს ვაქცინა საჩხერის კლინიკაში გაიკეთა და ამ ფორმით მოსახლეობას აქტიურობისკენ მოუწოდა. Ხვალიდან ქვეყანაში Pfizer-ის ვაქცინა ჩემოა და პაციენტებს არჩევანის საშუალება ექნებათ. ეპიდემიოლოგები გვახსენებენ, რომ მასობრივი იმუნიზაცია ერთადერთი გამოსავალია. ნუცა ტრაპაიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. Тас კიდევ ერთხელ შეგვახსენეს, რომ კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში ვაქცინაცია არის უალტერნატივო იარაღი, თუმცა სანამ ქვეყანაში მოსახლეობის დიდი ნაწილი არ იცრება და არ გვექნება კოლექტიური იმუნიტეტი, უკიდურესად მნიშვნელოვანია რეგულაციების დაცვა, მათ შორის პირბადის ტარება, დისტანციის დაცვა და თავშეკავება ხალხმრავალი შეკრებებისგან. Მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ქვეყანაში ეპიდვითარება დღითიდღე უფრო მძიმდება. Საქართველო კიდევ ერთი ეპიდაფეთქების საფრთხის წინაშეა. Ითქვა, რომ თუ სიტუაცია კიდევ უფრო დამძიმდება, შესაძლოა საჭირო გახდეს კვლავ მკაცრი შეზღუდვების დაწესება, რომლებიც ევროპის რამდენიმე ქვეყანაში უკვე მოქმედებს. დღეიდან ჯანდაცვის უწყებამ აგრესიული საინფორმაციო კამპანია დაიწყო იმისთვის, რომ მოქალაქეებმა ზუსტად იცოდნენ, რა ეფექტი მოაქვს აცრას და რომ პანდემიის დასრულების ერთადერთი შანსი მასობრივი ვაქცინაცია. Вакцинациის დაწყებიდან ერთი კვირის თავზე აცრილთა რიგებს უკვე ჯანდაცვის მინისტრიც შეუერთდა. ეკატერინე ტიკარაძე AstraZeneca-ს ვაქცინით საჩხერის სამედიცინო ცენტრში აიცრა, იქ სადაც წლების განმავლობაში იკავებდა ხელმძღვანელის პოსტს. ამ ფორმით მინისტრმა სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებს მოუწოდა აქტიურად ჩაერთონ იმუნიზაციის პროცესში, რადგან კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში აცრაზე უფრო ეფექტიანი იარაღი არ არსებობს. Мы втули, რომ სამედიცინო პერსონალის გამჭირვალე ჩართულობა ვაქცინაციის პროცესში არის ძალიან მნიშვნელოვანი და როგორც საქართველოს მოსახლეობისთვის, ასევე საქართველოს ექიმებისთვის და პირველ რიგში იმ კლინიკისთვის, სადაც მე მაქვს გატარებული ძალიან ბევრი დადებითი წელი და ემოცია, ჩავთვალე საჭიროდ, რომ აქ ჩატარებული ჩემი ვაქცინაცია იქნებოდა გარკვეულწილად სიმბოლური. დღესვე ეკატერინე ტიკარაძე ჯერ საჩხერის სამედიცინო ცენტრის, შემდეგ კი იმერეთის რეგიონის მედპერსონალს შეხვდა. მნიშვნელოვანი არის თითოეული ჩვენგანის კომუნიკაცია, როგორც საზოგადოებასთან, ასევე სამედიცინო დაწესებულებების ხელმძღვანელებთან და პერსონალთან, რათა დეტალურად იქნას გაანალიზებული ყველა ის საფრთხე და რისკი, რომელიც მათ მიაჩნიათ, რომ შეიძლება არსებობდეს ამ პროცესთან მიმართებაში. გაირკვა, რომ Pfizer-ის დოზები საქართველოში ხვალშემოვა. ახლა ქვეყანაში ვაქცინების ეფექტიანობის შესახებ აგრესიული საინფორმაციო კამპანია იწყება. საკოორდინაციო საბჭოს მორიგის ხდომის შემდეგ ითქვა, რომ იყო მედიკოსების მხრიდან უფრო აქტიური ჩართულობის მოლოდინი, თუმცა ამ დროისთვის სამედიცინო სფეროს მხოლოდ 4000 წევრია აცრილი. Ჩვენ ძალიან უიღბლოდ დავიწყეთ ეს კამპანია, რამაც კიდევ უფრო მეტი შიში და უნდობლობა გამოიწვია მოსახლეობაში ამ ვაქცინაციასთან მიმართებაში. ამდენად ეხა რა თქმა უნდა მოგვიწევს ისევ დიდი ძალისხმევა იმისთვის, რომ ეს უნდობა აღდგეს და ეს იქნება ასევე სამედიცინო პერსონალის აქტიობა, რადგან ექიმი და ექთანი თუ არ იცრება და არ ენდობა ამ ვაქცინაციას, ძალიან რთულია მოსახლეობის დარწმუნება იმაში, რომ უნდა აიცრან და ვაქცინაცია იქნება მათთვის სასიკეთო. Статистика ცხადყოფს, რომ ქვეყანაში ეპიდვითარება დღითიდღე უარესდება, რაც ნიშნავს იმას, რომ ქვეყანა ინფექციის გავრცელების მესამე ტალღის საფრთხის წინაშეა. დადასტურებულ შემთხვევებს შორის 50 ახალი ბრიტანული შტამია. ეპიდემიოლოგები ამბობენ, რომ მორიგი ეპიდაფეთქების და მკაცრი შეზღუდვების დაწესების თავიდან ასაცილებლად რეგულაციების ზედმიწევნის შესრულება საჭირო. ჩვენ არ გვინდა, რომ ეპიდ სიტუაცია ქვეყანაში გაგვიუარესდეს. ამიტომ ამის პრევენციის გზა გადის ხას უსვავ იმ რეკომენდაციების დაცვაზე, ანუ პირბადის ტარების მაჩვენებელი უნდა გავზარდოთ მაქსიმალურად და კიდევ ერთხელ მოუწოდებ თქვენი საშუალებით მოსახლეობას ამისკენ. დისტანციის დაცვა, ხელების ხშირი დამუშავება, სანიტარიზაცია და შესაბამისად დიდი თავშეყრების თავის არიდება. ამას ემატება გააქტივება ვაქცინაციის. ახალციხეში გარდაცვლილი მედის საქმეზე შუალედურანგარიშს რეგულირების სააგენტო კვირის ბოლომდე წარადგენს. ჯანდაცვის უწყება სამხარაულის ბიუროს ექსპერტიზის დასკვნასაც ელოდება. 27 წლის მეგი ბაქრაძე, რომელიც აცრის შემდეგ განვითარებული გართულებების შედეგად გარდაიცვალა, დღეს დაკრძალეს.